დგას ნომერი 1 გიგა ჭანკვეტაძე, ამავე დროს გუნდის კაპიტანიც, ნომერი 21 ილია გორდაძე, ნომერი 3 ვაჩი ალფაიძე, ნომერი 11 კახა ტოგონიძე, ნომერი 6 ლაშა ჟღენტი, ნომერი 0 ლაშა ხომასურიძე და ნომერი 17 ლევან ბოტკოველი. რაც შეეხება მარტყოფის ძირითად შემადგენლობას, კარში ნომერი 1 ლევან დარჩია დგას, ნომერი 7 და გუნდის კაპიტანი დავით გამხიტაშვილი, ნომერი 10 გიგა კრაწაშვილი, ნომერი i.com. შეგიძლიათ შეხვიდეთ და აბსოლუტურად ყველა ტიპის სტატისტიკა ნახოთ და ჭანკვეტაძე რა რთულ სეივს ასრულებს. როგორი ეფექტური დარტყმა იყო ჟღენტის მხრიდან. ჯიევდიევმა წნეხის ქვეშ მოაქცია მეტოქე. აბა ეს ჩაწოდება ვნახოთ დარტყმა და ისევ დარჩია. ბოტკოველის პასი საკმაოდ დროულია, გრძელდება შეტევა ჯიევდიევის მხრიდან, ისე შემოვიდა ამასობაში ნომერი 7 ჯიევდიევის შემადგენლობაში, ეს რა ეფექტური პასია ხომასურიძე თამაშია. ბოტკოველის მიმართულებით გაკეთდა. ბოტკოველის მიმართულებით დაკიდებული ბურთი და 1-0 ხდება ანგარიში. ბოტკოველმა ძალიან მოუმატა შეტევაში. ლაშა ხომასურიძის საკურლე გადაცემა საკმაოდ ეფექტურად გაათამაშა. კუთხური ჯიევდიევმა ხელიდაც ანიშნა თუ რას გააკეთებდა და იგივე გაიმეორა. შემდეგ ეს მომენტი გამეორებით დარტყმის. უშტები ამბურცე ვინ იყო პრინციპში აღარ აქვს მნიშვნელობა, ჩაჭრა საკმაოდ დროული იყო, დევაზე წამოვიდა ჯიევდიევი. ზედიზეთ რამოდენიმე დარტყმა მეტრეველის მხრიდან ორივე ბლოკი აღმოჩნდა. კარგიც რო მოძრაობები, მთელი კასკადით რო მოძრაობების, ლუკას ბოგველი ორ ბურთამდე ზრდის ჯიევდიევის უპირატესობას. და საერთოდ მარტყოფს რა პასუხი აქვს აქ, როგორი კარგი შანსი მიიღო და საიდან გამოიტანა გეგეშიძემ ბურთი. ბრავო ოჟა გეგეშიძეს ამ ეპიზოდში გოლი გარდაუვალი იყო, მაგრამ საიტზეც არის რამოდენიმე, ასე ვთქვათ, კონტაქტი მითითებული, ან უბრალოდ Master League-ის Instagram გვერდზე შეგიძლიათ მიწეროთ, რომ თამაში გსურთ ან გუნდის ჩამოყალიბება და პრობლემას არ წარმოადგენს. აქ უკვე ანგარიში 3-0 ხდება დუბლი ლუკას ბოგველის შესრულებით. კარგ მატჩს აწარებს ჯიევდიევი და აშკარად გუნდი ფორმაში შევიდა. რა კარგი მიიღება იყო პაუზა და მარტივი გოლის შემდეგ. 22 ნომრით ჯიევდიევის რიგებში კრაწაშვილი მეკარე გამოდის შემდეგ კარიდან. პრივად შევიდა ფორმაში ტოსი რევაინი და ტონო თამაშება შანსი ისევ მიეცათ გოლის გატანის, მაგრამ ამჯერად არ გამოსდის შეტევები მარტყოფს. შეტევა ვნახოთ ხებს გოლის გატანას. ეს ზონა საკმაოდ კარგად აქვს ჯიევდიევს გადაკეტილი. კიდევ ერთი კონტრშეტევა წამოვიდა. ეფექტური დარტყმა და ეფექტური გოლი ტოგონიძის მხრიდან. 4-0 ხდება ანგარიში. 6 წუთი შეხვედრის დასრულებამდე და თამაშის ბედი უკვე გადაწყვიტა ჯიევდიევმა. ძალიან ეფექტური დარტყმა გამოუვიდა კახა ტოგონიძეს. წელს როგორც ჩანს ბათუმის Master League არ გვექნება. გამოდის კარიდან აქ იორღელიძე და ბურთი მის ხელებშია. კარგი კონტრესინგი შეთავაზა აქ მეტოქეს ბოგველმა. ბოგველი ძალიან აქტიური შეხვედრა, მცირე
დაძაბულებული და მცირე დაპირისპირება გუნდებს შორის ესეც ფეხბურთის ნაწილია, მაგაც არაფერი არ გვიკვირს. 4-0 ესე სრულდება შეხვედრა, სრულდება GFDF-ის დომინანტური გამარჯვებით მარტყოფის წინააღმდეგ, მარტყოფა როგორც ჩანს ფორმად დაკარგა, ზედიზედ 2 მარცხი და GFDF-ი კი პირიქით ფორმაში შევიდა და ზედიზედ 3 მოგება მათი მხრიდან ეს უკვე განაცხადია.